we are giving. Something is happening. But it's a matter of union. You just have to believe the food. So, Δεν ούτε εγώ σε βγω να νιώθω. Λέλα! Άρα μην αφήνω και με βίσω ότι τον φάρεις μαζί εδώ. Το πει χαρία μου, βίντεο. Πάρε με σε τσάιπα, αφού θα Με ვიტყვირომ მასშველებმა თავიანთი სიცოცხლის რისკის ფასად შეძლეს მამათი ამოყვანა. Ძალიან გართულებული იყო ერთი პერიოდი ვითარება, ანუ წყლის დონე მოიმატა, წვიმა დაიწყო ისევ და ანუ მასშველი ჩაგვივარდა წყალში, ანუ ამის მერე მაინც შეძლეს მობილიზება და გააკეთეს ისე, რომ სიცოცხლის რისკის ფასად პირდაპირ შემიძლია ვთქვა. ყველას უხდი მადლობას და ამოიყვანეს ეს ბავშვები თავისი მშობლებით და მასწავლებლით. 16 იყვნენ სულ, რუსთავიდან იყვნენ, როგორც ვიცი. Პრევენციას რაც შეეხება ამინდის პროგნოზი ერთადერთი რა. Და ვინც იმუშავებს აქ შემდეგისთვის ამას ალბათ გაითვალისწინებენ და რაღაც ესეთ იქნება რა, ღონისძიება გატარებული. Როგორც ვიცი, ვერანაირი საშუალებით ვერ მიუდგებოდნენ იმდენად რთული და სპეციფიკური ეს კანიონი და მაშველები დაეშნენ თოკით. Მაშველები დაეშნენ, თქვენ წარმოიდგინეთ და თან იყო დინება საშინელი, აგერ იყვნენ თქვენები ყველა, თვითონ ნახეს თავიანთ თვალით. Ძლიერი დინება იყო და იმიტომ ვიძახი, რომ საკუთარი სიცოცხლის რისკის სპასად გააკეთეს ეს ყველაფერი რა.